Batumში tuberculozis centri თანამედროვე სამედიცინო სტანდარტებს ვერ აკმაყოფილებს, აცხადებენ ევროპული საქართველოს წევრები, რომლებიც ჯანდაცვის სამინისტროს მიმართავენ. Opoziția შენობაში არსებული infrastructura იწუნებს, მათი მოსაზრებით იმის გამო, რომ ცენტრში შესაბამისი ტექნიკა და კომფორტული გარემო არ არის, პაციენტები მკურნალობის კურსს სრულად არ აიტარებენ. Tuberculozis ცენტრში განმარტეს, რომ შენობის რეაბილიტაცია ეტაპობრივად იგეგმება. Ქვეყნის მასშტაბით ტუბერკულოზის კლების ტენდენცია სამწუხაროდ ჩვენს რეგიონში მიუხედავად მაღალკვალიფიციური მედპერსონალისა მდგომარეობა არის სტაბილური და ამის ძირითადი მიზეზი არის ის, რომ თუმცავადყოფოს ინფრასტრუქტურა არის მოშლილი, შესაბამისად ეს კრის ძალიან დიდ პრობლემას მოუწოდებ აჯანყებას, რომ გამოყოს შესაბამისი თანხები შენობის რეაბილიტაციისთვის და თანამედროვე აპარატურით რომ აღიჭიროს შესაბამისი სამედიცინო დაწესებულება, რათა პაციენტებისთვის იყოს ხელშესწყობი პირობები იმისთვის, რომ სტაციონარში მოთავსდნენ. Რაც არის საერთაშორისო სტანდარტით მოთხოვნა, ის ინფრასტრუქტურა ჩვენთან არ არის, თქვენ თვითონ ხედავთ, მაგრამ მიუხედავად ამისა მომართვიანობა ძალიან მაღალია. Რადგანაც პაციენტები გვენდობიან, დარწმუნებული არიან ჩვენს კომპეტენტურობაში, მაგრამ ის ფაქტორი, რომ ვთქვათ, არ არის სათანადო პირობები სტაციონარში, ძალიან დიდ ზეგავლენას ახდენს იმას, რომ პაციენტს, რომელსაც ჭირდება ჰოსპიტალიზაცია, თავს იკავებს და ნუ შესაბამისად ამით ქვეითდება ხარისხიც მკურნალობის.